იმერეთის აბსტრაგირებული პეიზაჟი დავით კაკაბაძის შემოქმედებაში ჩდება 10-იანი წლებიდან. სურათი მიტინგი იმერეთში დავით კაკაბაძემ 1952 წელს დახატა. როგორც ხედავთ, მთელი ძირითადი ნაწილი სურათისა ეძღვნება მის საყვარელ მოტივს, იმერეთის პეიზაჟს. ხოლო უმცირეს მონაკვეთში ქვემოთ ჩასვა ის, რასაც ითხოვდა მისგან ცენზურა. ეს არის მშრომელთა დემონსტრაცია წითელი დროშებითა და ბელადების, ლენინის, სტალინისა და ბერიას პლაკატებით. საინტერესოა ის, რომ უკვე მხატვრის გარდაცვალების შემდეგ 50-იანი წლების მეორე ნახევარში, როდესაც საბჭოთა კავშირში დაიწყო დესტალინიზაციის პროცესი, ანუ პიროვნების კულტის მსხვრევა, ცენზურა მოითხოვა, რომ სტალინისა და ბერიას პორტრეტები სურათიდან წაეშალათ. როგორც ხედავთ, იმდენად გულმოდგინედ დაკმაყოფილდა ცენზურის მოთხოვნა, რომ თითქმის ტილომდე წაიშალა აიფხიკას აღებავები, იმდენად რომ როდესაც რესტავრაცია ჩატარდა სურათისა, სტალინისა მოხერხდა, ხოლო ბერიასი არა.